პანდემია დაემთხვა ჩემი პატარას ძალიან მნიშვნელოვან ეტაპს, რომელიც სრულად გაცნობიერებული გვაქვს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მარტო ოჯახი ამას თავს ვერ გავარტმევდით, რომ მიგვეცა ის, რაც მას ჭირდება. აქედან გამომდინარე, მთლიანად მთელი ოჯახი ჩავერთეთ რაღაცა შერჩევის პროცესში, გავინაწილეთ სხვადასხვა ბაღები და მე მხვდა წილად ბედნიერება, რომ ამ ბაღს ვსტუმრებოდი შერჩევის პროცესში და პირველივე დღეს, როდესაც ეს ბაღი ვნახე, მე შევწყვიტე სხვა ძებნა, იმიტომ რომ ყველა იმ კრიტერიუმს, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, ეს ბაღი აკმაყოფილებდა. 8 საათზე მეც თითქმის თამარი ატარებს ბაღში. იმ დღიდან რაც მოვიდა ძალიან მოკლე ხანში, უკვე ძალიან დიდი განსხვავება იყო. მე დარწმუნებული ვარ, ბაღში ამას ისედაც ვერ გამოავლენ და რამდენადაც ამას ჩვენ ვატყობთ. ხაბატონ ნინოსთან მქონდა შეხვედრა და ისაც აქვს ბედნიერება, რომ მასთან მქონდა შესაძლებლობა საუბრის. მიხვდება რამდენად სიღრმისეულად, რამდენად მნიშვნელოვნად მისი ცხოვრების, მე მგონი, ყველაზე მთავარი ნაწილი არის ის, რომ ბავშვების განვითარებაში იდოს ყველაფერი ის, რაც ჭირდება მშობელს.